საუბარია ჩინური ვაქცინების ეფექტურობის ხარისხზე და ასევე ევროპული გამოცდილება მოყავთ სინოფარმით აცრილი ადამიანებისათვის. რამდენიმე თვის შემდეგ ბუსტერად ფრაიზერის ვაქცინის გამოყენებასთან დაკავშირებით. თქვენ რამდენად მიზანშეწონილად მიგაჩნიათ, იქნება თუ არა თქვენი ცენტრის რეკომენდაცია და შესაბამისი წვდომა სინოფარმ და ზოგადად ჩინური ვაქცინა მიღებული ადამიანებისათვის? Ну, პირველ რიგში, მაი რომ შემოვა Pfizer-ი ქვეყანაში, საკმაოდ დოზებით და ეს მალე იქნება, ის დაიხარჯება, რა თქმა უნდა, ადამიანებზე, ვინც არ არიან აცრილი საერთოდ. ორი დოზა მათ გაუკეთდებათ. შემდგომში, როგორი იქნება საერთაშორისო პრაქტიკა, ანუ ეგრეთ წოდებული მესამე დოზა, ანუ ბუსტერს, რასაც უწოდებთ, ამაზე დიდი მსჯელობა მიმდინარეობს სამეცნიერო წრეებში საერთაშორისო. დღესდღეობით ეს გააკეთა გარკვეულად შემოსაზღვრულად არაბეთის გაერთიანებულმა ემირატებმა, კიდევ რამოდენიმე ქვეყანამ. დასავლეთის ქვეყნებს ჯერ ეს არ გამოუყენებიათ, ბუსტერული დოზა, თუმცა ამაზე სერიოზული მსჯელობაა და მე, როგორც ამ დარგის ერთ-ერთი წარმომადგენელი, მგონია, რომ ალბათ გარკვეული პერიოდის გადატანის ან მეორე თაცრის სადღაც 6, 8, 10 თვის შემდეგ ბუსტერი საჭირო გახდება. იმიტომ რომ, როგორც პროგნოზირებდნენ, რომ COVID პანდემია შეიძლება და 21 წლის შუარიცხვებში შენელებულიყო ან გამქრალიყო, ხედავთ რომ ეს არ ხდება. ანუ ისე ებრძვის მიკროსამყარო მაკროსამყაროს, ამ შემთხვევაში ვირუსი ის იცვლის, ახალ და ახალი შტამები ჩნდება, ამიტომ ეს მარტივად არ გათავდება. აქედან გამომდინარე, დიდი ალბათობით ბუსტერული დოზები საჭირო იქნება. რაც შეეხება თქვენს პირველ კითხვას ჩინური ვაქცინების ეფექტურობასთან დაკავშირებით, ამ დღეს 16 ვაქცინა ადმინისტრირდება მსოფლიოში, მათ შორის განსხვავება არის, რა თქმა უნდა, ეფექტურობასთან მიმართებაში, ანუ პირველ დამცველობით უნართან დაკავშირებით. არავინ არ მალავს იმას, რომ Pfizer-ს ყველაზე მეტი აქვს, 95%, მერე მოდის Moderna და შემდეგ დაახლოებით ერთ ფარგლებში მერყეობენ Johnson & Johnson-ი, AstraZeneca, Sinopharm, Sinovac-ი და ასე და ასე შემდეგ. რა შეეხება ამ ყველა ვაქცინ, ეს ყველა ვაქცინა იცავს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანისგან. ანუ ეს გახლავთ გოსპიტალიზაცია, ეს გახლავთ, ანუ აცრილებს ნაკლებად ჭირდებათ გოსპიტალიზაცია, ნაკლებად ხვდებიან რეანიმაციებში და რაც თავარია, ძალიან ცირია მერე აცრილებში სიკვდილიანობა. ანუ ამ ყველაზე სამი მთავარი გართულებისგან ყველა ვაქცინა იცავს. ამიტომ დღეს მთავარი სლოგანია: აიცერი იმ ვაქცინით, რომელიც თქვენთვის ხელმისაწვდომია. კი ბატონო, და აი ბოლო კითხვას დაგისვათ ბატონო ამირან. ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან დრამატულ დინამიკაზე, რასაც ვაკვირდებით. თუ ეს დინამიკა ასე გაგრძელდა მომდენო დღეების განმავლობაში, თქვენ უკვე თქვით, რომ შეხვალთ ინიციატივით საკოორდინაციო საბჭოში გამკაცრების რეგულაციების. რა სახე შეიძლება იყოს ეს რეგულაციები და ამავე დროს ხელისუფლებამ რა უნდა გააკეთოს, რა მაგალითები გამოიყენოს მათ შორის დასავლეთის ქვეყნებიდან, სადაც ზოგან ლატარიაც კი თამაშდებოდა, რომ წაეხალისებინათ შედარებით პასიური მოსახლეობა, ან მაგალითად ჩვენი ერთ-ერთი კერძო კომერციული სამედიცინო გაერთიანების ხელმძღვანელმა, რომელსაც თქვენ კარგად იცნობთ, დღეს ესეც საინტერესო იდეას თქვა, რომ სახლებშიც კი შეიძლებაო მიუტანოთო ამ ადამიანებსო და სახლებში ავცრათო, აფთიაქებში აცრის შესაძლებლობაზეა ლაპარაკი. განიხილება თუ არა ეს მეთოდები, ეს წამახალისებელი კომპონენტები რამენაერად რომ იქნებ მასობრივად დავძრათ ვაქცინაციის პროცესს? ანუ რეგულაციები, რა შეზღუდვები გველის და როგორ წავახალისოთ კიდე უფრო მეტად ვაქცინაცია? ჩვენ რაც შიდა გამოკვლევებით ახლა თქვენ ახსენეთ, რომ დღეს ჩვენ ავცერით გუშინ უფრო სწორედ 6500 ადამიანი, წინა დღეს იყო 11000, ეს მაქსიმუმი იყო რაც ამ პერიოდში ჩვენ ქონდა. დღეს ველოდებით იქნება სადღაც 7800-მდე აცრა. ეხლა როგორც ჩვენ შიდა კვლევები გვაქვს, რაც გვაქვს, არის დიდი მოლოდინი Pfizer-ის ქვეყანაში. ამიტომ პირველ პერიოდში, როცა ივლისის დასაწყისში Sinopharm-ი შემოვიდა, აი Sinopharm-ზე დაახლოებით 70000 ადამიანი ეხლა აიცრა პირველი აცრით. სულ აცრილია 100000 ადამიანი. ეხლა უკვე ჯავშნები Sinopharm-ზე შემცირდა, იმის გამო რომ მოლოდინია დიდი. ეხლა ძალიან ბევრი იქნება დამოკიდებული უკვე მომავალი კვირიდან, როგორი ინტენსივობით წავა აცრები Pfizer-ზე. თუ ჩვენ შევძელით
და ეს უკვე მზადყოფნა არის საკმაოდ დიდი რაოდენობა ბრიგადების ქვეყანაში დღეს დაახლოებით 300-მდე ბრიგადა მუშაობს სხვადასხვა აცრებზე და აქედან ფაიზერზე იქნება საკმაოდ კარგად ჩამოყალიბებული არის დაახლოებით 120-მდე ამ ეტაპზე ბრიგადა და მეორე ფართოვდება ეს 200-მდე და შემდგომ მესამე ეტაპზე ალბათ სადღაც 300-მდე წესით გამტარუნარიანობა უნდა ავიდეს. მთავარია მოთხოვნილება იყოს ეხლა პირველ ეტაპზე იქნება დიდი მოთხოვნილება და დარწმუნებული ვარ უკვე მიწოდებაც შესაბამისად მიწოდების საშუალებაც გვექნება. რა შეეხება პორტალს, მოგახსენებათ იქ პორტალთან რაც იყო პრობლემა, ხო? ჩვენ გვქონდა 12000 დოზა გამოტანილი და 120000 ადამიანი შემოვიდა პირველ 20 წუთში დაახლოებით 1 საათში და ნუ გასაგებია რომ იქ პრობლემა შეიქმნა. ეხლა ყველანაირად, როგორც მაქვს მე IT სამსახურებისგან ინფორმაციები, ყველაფერი ეს მოწესრიგებულია ისე რომ შეუძლია რამოდენიმე წამში გაატაროს 10000-ობით თქვათ ჯავშანი პორტალმა. წესით ამან უნდა იმუშაოს და დარწმუნებული ვარ რომ ფაიზერზე იქნება დიდი შემოსვლა პირველ დღეებში. ანუ ეს ასეც რომ მოხდეს სამწუხარო დინამიკა ზრდის დაავადებულების ჯერ მაინც არ შემცირდება და რა რეგულაციების გამკაცრებას უნდა ველოდოთ უახლოეს კვირეების განმავლობაში. პირველი ის უნდა გავითავისოთ ბატონო გიორგი ყველამ რომ უნდა აღსრულდეს ის რაც არის. ჩვენ შევედით წინა საბჭოზე ინიციატივით რომ იგივე პირბადე რომელიც არის ყველაზე დიდი დამცველი საშუალება. ინფექციის რომ ის გარდა შიდა სივრცეებისა სადაც აქაც არიცვება და აქ უნდა იყოს დიდი თქვათ აღსრულების მექანიზმი კარგად რომ ჩვენ ერთმანეთს მე მიხარია ეხლა ხშირად ავტობუსში რასაც მეუბნებიან ერთმანეთს ეუბნებიან რატომ არ გიკეთია პირბადე ხალხმა იგზნო რომ პირბადე ერთ-ერთი დამცველი საშუალება ყველა დაწესებულებაში ეს უნდა იყოს დაცული ასევე გარე სივრცეში შევედით რომ დაბრუნდეს იქ სადაც იკრიბება 5-ზე 10-ზე მეტი ადამიანი ერთად, იქ აუცილებელია პირბადის დარება. აი ხა წინა საარჩევნო პერიოდი რომ დაიწყება, აუცილებელია რომ ყველამ გარე სივრცეებში ამ აგიტაციის დროს ატაროს პირბადე. ეს მერე მთავარი მეორე კიდე, რომ აუცილებელია ვთხოვ ყველას, რომ დროებით უარი ვთქვათ ამ დიდ სუფრებზე. იქნება ხინის, იქნება ჭირის თუ სხვა მიზეზით გამპირობებული დიდი სუფრები. ყველა, თქვათ ესეთი ჯგუფური ეპიდაფეთქებების სამწუხაროდ ამ სუფრებიდან მოდის. უარი უნდა ვთქვათ, ჩემ და სამწუხაროდ ვიცი, ახლა შემომედავებიან, გამაკრიტიკებენ, მაგრამ არ შეიძლება 5 და 10000-იანი კონცერტების ჩატარება ამ პერიოდში, როცა ქვეყანაში გიზგიზებს ცეცხლი ეპიდემიის, გამიგეთ? არ შეიძლება ამის გაკეთება არც ბათუმში, არც სხვაგან. ჩვენ სადა გვაქვს დღეს სერიოზული ზრდა? გვაქვს აჭარაში, გვაქვს კახეთში, ანუ ტურიზმისთვის ატრაქტიულ ადგილებში, ქვემო ქართლის გარკვეულ ნაწილებში და ასევე, რა თქმა უნდა, თბილისში. ამიტომ დიდი თავშეყრები რა მიზეზითაც არ უნდა იყოს ეს გახლავთ ყველაზე დიდი ბუსტერი ახლა ინფექციის გავრცელების. ამაზე უნდა გავითავისოთ აქ მარტო შოლტი, მე ხშირად ხმარობ ამ სიტყვას. შოლტი და მათრახი არ მოქმედებს. აქ უნდა მოქმედებდეს თვითშეგნება რომ ჩვენ ყოველდღიურად ერთის მხრივ 500 ადამიანი თუ იცრება ეს ერთი გადარჩენილი ადამიანის სიცოცხლეა უნდა ვიცოდეთ.